დღესდღეობით ძალიან ბევრი მოგზაურის ოცნება არის, რომ ჰქონდეს საკუთარი სახლი მანქანა, რომლითაც მთელს მსოფლიოში იმოგზაურებს. ეს გაძლევს შესაძლებლობას, რომ გქონდეს თავისუფლება, წახვიდე სადაც გინდა, მოინახულო შენი ფავორიტი ადგილები, გაჩერდე რამდენი ხანიც გინდა და ასე შემდეგ. ევროპის მასშტაბით ეს უკვე ძალიან ბევრმა ადამიანმა აიხდინა ეს ოცნება, თუმცა საქართველოში ჯერჯერობით არც ისე მასშტაბური არის, მაგრამ ერთი დღე იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც საკუთარი სახლი მანქანით მოძრაობენ საქართველოს და მსოფლიოს გარშემო. აი სწორედ იქ ვაჩერებთ, სადაც გვინდა, სადაც ვხედავთ, რომ რა ლამაზი ხედია და მოდი აქ ვისაუზმოთ, მოდი აქ ვივახშმოთ. სიანეთი, ჯორჯია all ლამაზია. საქართველოს გავუმარ ჯორჯს! თავისუფლებას გავუმარ ჯორჯს! I can remember when I caught up with a pastime.